ჯაბა ნიკურაძე. მოგესალმებით ყველას. მინდა გითხრათ, რომ დღეს სცენაზე ილუზიონისტის ამპლუაში ვიქნები არა მხოლოდ მე, არამედ ჩვენი ჟიურიც. რადგან ჩემ სიტყვაულ ფოკუსში დამეხმარება უშუალოდ ჟიური. ამის ძალიან კარგი. ძალიან ეგ საქმე. თქვენთან ახლოს მოვალ. ეგ უკვე კარგად ვიცით. გამეცადინებულები ვარ. აი, კარტი მაქვს წამოღებული დასთა თქვენთვის. მინდა კამერამაც დაფიქსირო, რომ ყველა განსხვავებულია. და თიკა პირველ რიგში დახმარებას თქვენ გთხოვთ. აი, რომ არ ეფიქრათ, რომ ჩემთვის სასურველი კარტს გარჩევინებთ, ესე გაჩვენებთ და რომელიც მოგეწონებათ, ის კარტი ამოვიჩიეთ. ანუ რო გავიარეთ უკვე არა უშავს? აი, თავიდან. აი, გააჩერე, გააჩერე, გააჩერე. ჩიცი და ამოიღე, რომელი კარტი? ამოვიღო? კი, კი. კონდეს? აი, კონდეს ეს კარტი. მოგეწონათ მო არა ეს? კი, კი, კი. ოდიში. მოგეწონან რუსკა? აი, მე მოგცემ თიკა მარკერს. აი, კამერამაც დააფიქსიროს და მინდა რომ კარტი დანიშნოთ. მე გავტრიალებ ეს საერთოდ შეიძლება. რაღაცა დავნიშნო. ხო, რამე დააწერეთ, ან თუნდაც რამე დახატეთ, რამე რაც ინდა ის დააწერეთ და როცა მორჩებით. რა ხდება? როცა მორჩებით, აჩვენეთ კამერასაც. დააოცრება იქნება წინა. აჩვენეთ თიკა კამერას. და დამეძახეთ და მოვტრიალებ. მოვტრიალდი. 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 აი, თიკა კარტს არ შეხედავ, ისე თხილად გამოგართმევთ მათ ხოლმე. და სადღაც დაახლოებით აქ შევაცრულა ეს. აი ბატონო. მოდი შენ კოლონდრო შეაცრო, კოლონდრო შეაცრო კარტი, აი ესე. და თიკა ხელი რომ გამომიწოდოთ შეგიძლიათ, აი ესე. და მეორე ხელი ზემოდან დააფარეთ. აი ესე, კარგად დააფარეთ, აი ესე. აა თიკა შევეცდები რომ თქვენს მიერ ამორჩეული კარტი ერთი მოძრავით გამოიცნო რომელ პოზიციაზეა. ჩაბა, ეხა გადავიდეთ. აი ერთი, ცოტა ხელი მოუშვით, 1, 2 და 3. ხელი არ მოაწერეთ თიკა კარტს. მო რაღაცა დავაწერე. კი, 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 კი. აა, კაი, ჩემი შეცდომა, მაგრამ როგორც გითხარით თავში, ილუზიონისტის ამპლუაში თქვენც იქნებოდით. ამიტომ მე ხლა. ჩემი შეცდომა, ყოჩა. ამიტომ მე ხლა მინდა რომ დამეხმარო შეცდომის გამოსწორებაში, ოკეი? აბსოლუტურად. აი, მინდა რომ გონებაში წარმოიდგინოთ, ხელში რა კარტებიც გიჭირავთ, ყველა ხრება, სათითაოთა ეს ყველა ხრება და მხოლოდ თქვენს მიერ ამორჩეული კარტი გჭირვათ. 1, 2 და 3. ყველა კარტი გაქრა და მხოლოდ ერთი კარტი გიჭირავთ ხელში თიკა. ჯერავთ თუ არ ჯეროთ ამ ყველაფერს? როგორ? ჯერა. ძალიან ჯერა. რა თქმა უნდა, თხილად ხელი გავუშვით კარტს, აი ესე თხილად გავუშვით ხელი. აწიეთ და კამერამაც კარგად დააფიქსიროს. აი როგორც გითხარით, აქ ყველა კარტი გამქრალია, სათითაოდ აი ყველა კარტი. რა? ვაიმე! ყველა კარტი აბსოლუტურად. ვაიმე! აი კამერამაც კარგად დააფიქსიროს, აქ ყველა კარტი გამქრალია, მხოლოდ რაღაც ერთი კარტი ნახეთ, აი ნახეთ. რაღაც ერთი კარტი გამქრალია, ეს იყო ხო თიკა? ხაშიც მეჭირა და მაგრადაც უჭერდი. აი, მაგრამ თიკა, რადგან ყველა კარტი გაქრა აქ, მე წამოღებული მაქვს თქვენთვის ჩემი მეორე დასტა. რომელსაც გავხსნი და გაჩვენებთ რომ აქ ჩემს მეორე დასტაში გამოსახული არიან ცნობილი ადამიანები, სელებრიტები, სოფლიოს ქართველებიც არიან. აი, მაგალითად, სახიობები არიან, სპორტსმენებიც არიან, და მესამე კატეგორია გვაქვს მომღერლები, სახიობები, სპორტსმენები და მომღერლები. ჩემი ფოტოს დავიწყე. მართლა? აი, რომ არ გეკონოთ, რომ არ გეკონოთ, რომ ეს დასტა მე დაწყობილი მაქვს სპეციალურად, ამიტომ აი სტეფანე ნახევარი ნაწილი თქვენ რომ აჩეხოთ, შეგიძლიათ ირაკლი ნახევარი თქვენ აჩეხოთ. აუ, რა მაგარია. როცა მორჩები ხარტები. აი, მეცა. Hi. Hi Stefan. კარგად დაჩეხეთ. Hello. ძალიან კარგად აჩეხეთ. ხო, აჩეხდა ესე რომ მე. ეო, არ ირაკლი. დაწყობილი არ არის. შენ სტეფანესთან ხარ? მე. მარტო ეს რა რანაირად გააკეთე ეს სიგიჟე სამეა მოჩეთ კი არა მე არა ცოტა ადგილი დამჭირდება აქ მოდი მოდი მათხოვე სტეფანე თქვენს მიერა შეხილ აი მე არა უშავს არა უშავს ხო ეს ეს ესე ანუ ჩორული კარტია შეხილ ეს აღარ გვიდა მოჩეთ ირაკლია ჩხო არა არა აურიეთ კარგად რა მათხოვე ანუ ხვაჩეხე კი თქვენც და ასევე სტეფანე თქვენც ხო? აი, თაკო მაგალითად თქვენგან მარჯვენა ნაწილი გადმოვატრიალოთ და თქვენგან მარცხენა, რომელი ნაწილი გადმოვატრიალოთ? თქვენგან მარჯვენა, აი გადმოვატრიალებ. და მინდა რომ ესე არაორდინალურად აურიო ეს კარტები ერთმანეთს, ეს ბარათები ეს რო და ესე. ან ერთი ზევით იქნება მეორე ქვევი? ხო, აი ესე მინდა რომ ქაოსური მდგომარეობა შექმნა ჩვენ დასტაში. აი ესე. აჭრელ და ეხა დასტა. აი, მოდი, თიკა დაახლოებით ნახევარი აიღეთ, ამასთან დაახლოებით ნახევარი აიღეთ. და აკადევით. აი ესე. ეს кай ბიჭი იყო.
მოდი რუსკა თქვენც რომ მიიღოთ მონაწილეობა, აქედან დაახლოებით ნახევარი აიღეთ. დაახლოებით ნახევარი აიღეთ, გადმოატრიალეთ და აგდადებით. აგდადებით, აი ესე. და სტეფანე, თქვენც აიღეთ დაახლოებით ნახევარი, გადმოატრიალეთ და აგდადებით. აი ესე, გადმოატრიალეთ და აკმოსავთ. და კიდე ერთხელ, მოდი კიდე ერთხელ აურევან ბარათებს, აი ესე. ამაჟბატოს თბილისში ბოლოს იყო, არ გამომართლა. აი ესე. ძალიან გადმოტრიალეთ. სადე? ჩაბარვაილია, ძა? არა უშავს. აა. ჩაბარამერ ყოლა კიდე. არა, არაფერი. და ბოლო კითხვა. ბოლო კითხვა მექნება ძამეხმარეთ. როგორც იყო ესე. ბოლო კითხვა მექნება, აი რომელი ნაწილი გადმოტრიალო ესე სტეფანე თქვენ გითხავთ, მარჯვენა თუ მარცხენა თქვენ? აი ეს, აი ეს გადმოტრიალო? კაი. მოდი გადმოატრიალებ ამ ნაწილს. რა თქო და ხო მიჭისო და აი ეს გადმოატრიალებ და კიდე ერთხელ აურე. აჰა. ანუ ბოლომდე აღარ. კარტში მივიღეთ ძალიან ყულაზე არავა. ძალიან ქავატორი მდგომარეობაა ზუსტად ესე მომეცით როგორც ხარ. აი დასტაში მივიღეთ ძალიან ქავატორი მდგომარეობაა. ზოგი გადმოატრიალებულია, ზოგი გადატრიალებულია და ასე შე. ხო მდგომარეობაა. ხო ან დასტა არის მაქსიმალურად დარეული. ეხა ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. აი თუ იცით დაახლოებით კარტის აჩეხვის შედეგად რამდენი განსხვავებული პოზიცია მივიღოთ სა მაგალითად. აა გაჩნდა კარტია გამარავლებული სხვადასხვა კომპიუტერში. მე გეტყვით რომ ეს არის 52 რიცხვის ფაქტორიალი არის 51 გამარავლებული 51-ზე, 50-ზე და ასე შემდგომ. რაც ჯამში გვაძლევს 67 ნიშნა რიცხვს. აი წარმოუდგენელი რო დაასახელო ადამიანს არ შეუძლია ალბათ და ეს ალბათობა არც გამეორდება მთელი ცხოვრების განმავლობაში. რაოდენობა რამდენი კარტიც არის, მრავლდება იგივე რაოდენობაზე ალბათობა. ჩვენც რაღაც ერთი კონკრეტული კატასტროფული ვერც კი იტყვი. ერთი ალბათობა გვაქვს მიღებული. ამ შეიძლება დაჭირდება თქმა. ამ შეიძლება ეხა რაც გვაქვს აქ მიღებული, არ გამეორდეს არც ერთი აჩახვის შედეგად რა. რა თქმა უნდა. მე თქვენთვის წამოღებული მაქვს მინიშნებები. თუ შეიძლება ჩემი მინიშნება პირველი ეკრანზე რო გამოჩნდეს. პირველი მინიშნება 21 ბარათი ამოტრიალებულია. აი, ირაკი თქვენ მოგცემთ კარტს და 21 ბარათი უნდა იყოს ამოტრიალებული. თუ შეიძლება კარგად გამოთვალოთ. მე თავთ ხო? 21 უნდა იყოს. 1 1 ხო, 1. ბატონი მელუა, მესი, ბატონი სტეფანე, ეს უკვე 3 4 5 6 სუსტად 21 ბარათი უნდა იყოს გამოტრიალებული თუ ყველაფერი. სწორად შეასრულეთ შიურს, იმიტომ რომ ილუზიონია. 9 10 აი ეს მაინც რო ჩვენ ავჯღალარდეთ და ჩამოვჯღალარდეთ 11 12 13 14 რუსკას ნერვები ეშლება თვითონ რო არ არის 16 ძალიან ცუდ ხასიათია უკვე 17 18 19 20 20 და ზუსტად 21 ბარათი გამოწყალე 21 ბარათი 21 ბარათი გამოწყალე მაგრამ მე თქვენთვის მეორე მინიშნებაც მაქვს დამოღებული. მეორე თუ შეიძლება რომ მეორე მინიშნება ეკრანზე გამოვიდეს. ანუ გამოგვივიდა ეს ფოკუსი ჩვენს. რაო? 21 ბარათიდან 11 მამაკაცია. 21 ბარათიდან 11 ზუსტად უნდა იყოს მამაკაცი. აი. 1 4 5 6 7 ეგ არა. 9 სწორად თვლით. ხალი 11 11 ჩვენ მეორე მინიშნებას გამაქვს როგორ როგორ აკეთებს ამას მეც გამაკეთებინეთ რა როგორ აკეთებს ამას და მესამე მინიშნებას რო გამოშთას თუ შეიძლება არადიო ამოტრიალებული ბარათებიდან ყველა თქო ეს მე უნდა გადავაბოთ მომეცი ქეთი მელუა აი გამოთვალეთ კამერამაც და გამოთვალეთ ყველა გაგა, ლედი გაგა, ლოპესი, შაკირა, ადელი, ბრიტნი სპირსი. ვაი მე რუსკა. რუსკა გამოთვალეთ ეგეს? რუსკა გადა. ხო, გამოთვალეთ გაგა. ამ გოგოს ქვია. სელენა გომესი და ბეონსე. ბეონსე და ნინო ქათამაძე. ანუ ხო, ერთი პატარა შეცდომა გაიპარა, რუსკა მსახიობი არის, თუმცა როგორც ვთქვი, სიმღერას გარკვეულად შეგეძლიათ რუსკა. მინდა გითხრათ რომ ნახეთ აი აბსოლუტურად აქ ყველა მომღერალია, ყველა მომღერალია როგორც ნახეთ, გარდა რუსკა მაყაშვილის. მართალია გარდა რუსკა მაყაშვილის. მაგრამ მე ჩემი ბოლო მინიშნება თქვენთვის არ მითქოს, რომელიც გახლავთ გარდა რუსკა მაყაშვილის. ჩემი კაი რა.
დიდი მადლობა ყველას. ჯაბა, დიდი მადლობა. ჯაბა! ვუ! ლეკი დავი.